ნუ შემოვიტანო და სტახოვნა საერთოდ მოვიტანოთ. ხა ეს თანხა ჩვენ შეიძლება ჩვენ ადრე მოგქონდა სესხებს ვიღებდით, სესხულობდით. ეხა 2017 წელი პირველი წელია, სადაც ჩვენ თლიანად პრაქტიკულად დარჩენილი გარღვევა მიმდინარე ანგარიში დავაფინანსეთ პირდაპირი ინვესტიციების საშუალებით. პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ეს არის მნიშვნელოვანი წყარო ვალუტის და ჩვენ წყარო არის იმის, რომ დავაფინანსოთ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ ფულს აღარ შესხულობთ. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. ყველა ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ გჭირდება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. კი ბატონო, მე ვეთანხმები ამას, ჩვენ გჭირდება ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ამავე დროს ამ უცხოურ პირდაპირ ინვესტიციებს აქვს აგრეთვე ნეგატიური მხარეც. ეს მხარე არის ასახული ქვემო სლაიდზე. ეს მხარე იმაში არის, რომ უცხოური ინვესტიციები ისე არის, რომ უცხოეთთან ადამიანი შემოდის, ფულს დებს, მაგრამ ამ ფულს რო ჩადებს, რისთვის დებს? იმიტომ რომ მე რაღაცა გაიტანო საქედან რა. დივიდენდის სახით. ამაშია საქმე, რომ ჩვენ რო ძალიან დიდი რაოდენობით პირდაპირ ინვესტიციებს ვაგროვებთ, რაღაცა მომენტში ის უცხოელები გატანას რო იწყებენ დივიდენდების, ეს უარყოფითად მოქმედებს ჩვენი ეკონომიკაზე, ჩვენ ბალანსზე. და ჩვენ რო დავინახოთ, აი ახლა თქვენ ნახავთ ორი წითელი ხაზია. აი წითელი ხაზი, რომელსაც ჰქვია დივიდენდები. ეს არის ზუსტად იმ ხალხი, ვინც ჩადეს ფული საქართველოში. იმათი აი იმ ფულის თანხების გატანა, რომელსაც ისინი ახორციელებენ. და დღესდღეობით ჩვენ თუ ხედავდით, რომ 2000 მაგალითად 13 წელს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 3.1% იყო გატანილი საქართველოს დივიდენდების სახით, ეს რიცხვა მოიმატა 4.7%-ამდე. ანუ რა თქმა უნდა, აკუმულაცია ხდება დიდი რაოდენობით ინვესტიციების და აქედან დივიდენდების გატანა ხდება